მოგესალმებით ჩვენს პირველ სტუმარს იაგო ხუჩეუპასუხებს ახლა ჩვენს კითხვას. მოგესალმებით იაგო, გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. პირველ რიგში მოდით დავიწყოთ საუბარი. სულ ცოტა ხნის წინ გავრცელდა ევროპარლამენტმა მიიღო მორიგი რეზოლუცია, სადაც არის საუბარი საქართველოს მიმდინარე პროცესებზე. არის მეექვსე შესწორება, რეზოლუციის მეექვსე შესწორება, რომლის ავტორიცაა ევროდეპუტატი იპიპიდან მარიან ლექსმანი და სადაც საუბარია ბიძინაი ვაინიშვილთან დაკავშირებით სანქციების დაწესებასთან და კავშირებით სარეკომენდაციო ხასიათის არსებობს ჩანაწერი მიხეილ სააკაშვილის ჰუმანიტარული მიზნით ქვეყნის ფარგლებს გარეთ გაყვანასთან დაკავშირებით და სხვა ჩანაწერებიც არსებობს. ამავე დროს გუშინ ჩვენ მაგალითად ევროპული საბჭოს ანგარიშიც მოვისმინეთ, სადაც საქართველოზე არის საუბარი და პოზიტიური შეფასებები მოვისმინეთ მიმდინარე პროცესებზე. ამ ორი დოკუმენტიდან გამომდინარე პირველ რიგში კითხავთ, როგორ შეიძლება აღვიქვათ დასავლეთის აღქმა საქართველოში მიმდინარე პროცესებზე, როგორია? მოგესალმები კიდევ ერთხელ თეა. მე ჯერჯერობით სამწუხაროდ ვერ მოვასწარი, რომ კარგად გადამეხედა ამ დოკუმენტისთვის სრულყოფილად, უბრალოდ მხოლოდ ის აი ნაწყვეტები ვიცი, რაც მედიაში სათაურებად გავრცელდა, აქედან გამომდინარე არ მინდა რაღაც სრულყოფილი პოზიციის ჩამოყალიბება, ალბათ უფრო ზუსტად უნდა გავეცნო, მაგრამ ზოგადი საყვედური, რომელიც ფაქტია, რომ მივიღეთ, მე მგონია, რომ გასაკვირი არავისთვის არ იყო იმ თვალსაზრისით, თუ როგორც პასუხობდით ჩვენ ფაქტობრივად იმ მოთხოვნებს, რომელიც დასავლეთ მთელი ამ პროცესის განმავლობაში ჩვენთან ჰქონდა. და თქვათ, როგორ ვაღრმავებდით ნაცვლად შემცირებისა იმ პოლარიზაციას, რომლის შეწყვეტისკენაც მოგვიწოდებდნენ და შეჩერებისკენაც მოგვიწოდებდნენ. და არ ვიცი, თქვენს ეთერში იყო, შეიძლება სხვაგან, მაგრამ ჩვენ დიდი ხნის განმავლობაში ჯერ კიდევ ზაფხულიდან მოუწოდებდით ხელისუფლებას და ოპოზიციასაც, რომ მოდით დავიჯდეთ და სერიოზულად დავილაპარაკოთ ამ ყველაფერზე. 12 პუნქტისა ესე სიტყვებით შესრულება კი არა, რომ რაც მიმართულება ავიღეთ და ვიღაცა შეუერთდა და ვიღაც არ შეუერთდა ამ პროცესს. არამედ იქნება მართლა დამჯდარიყავით და მოდი გვეპოვა, როგორ დაგვემთავრებინა ის პოლიტიკური ბრძოლა, რომელიც გაჩაღებულია ბოლო 10 წლის განმავლობაში ქვეყანაში. და ახლა უბრალოდ დასავლეთი ამ ყველაფერს მიხვდა, უყურებს და ამბობს, რომ თქვენ ამ პროცესში სანამ ხართ, სადმე მისაღები კი არა, დასასჯელები ხართ. ანუ ეს მივიღეთ ამის პასუხად დღეს. მე ეს ორი დოკუმენტი რატო გამოყავი? ხელისუფლება აკეთებს ამაზე განსაკუთრებულ აქცენტს. აი დღეს მაგალითად პარლამენტის თავმჯდომარის კომენტარი რომ მოვისმენეთ, მან სწორედ ხაზი გაუსვა ამას, რომ გუშინ ჩვენ მაგალითად ვიხილეთ ევროპისგან დაცლილი დებატები, რომელიც იგივე მიხეილ სააკაშვილისთან დაკავშირებით იმართებოდა და მეორე მხრივ ჩვენ ნახეთ ევროპული საბჭოს ანგარიში უკრაინა, საქართველო, მოლდოვასთან დაკავშირებით, სადაც ცალსახად არის ნათქვამი, რომ სამივე ქვეყნის ადგილი არის ევროკავშირში და რეფორმები, რომელიც მიმდინარეობს, ანუ გადადგმულ ნაბიჯებზე არის საუბარი და შეფასებული პოზიტიურად. აი ხელისუფლება ასე უყურებს ამ საკითხს. მე ამიტომ დავსვი ეს საკითხი ესე, როგორ შეიძლება ეს აღვიქვათ? პირველი, ევროპარლამენტში გუშინ მიმდინარე ამ დებატები ჩვენც არ ვიყავით აღფრთოვანებული და არ მიგვაჩნია, რომ ეს იყო უმაღლესი, ყველაზე მაღალი პილოტაჟი და იმ დებატების, რომელიც ამ პირობებში ამ ასეთ თემებთან დაკავშირებით მიმდინარეობდეს. მაგრამ ეს რატომ არის იმის საპირწონე საკითხი, ესე რომ ვთქვათ, რაც სიტყვაზე დევს საქართველოს დასავლური ინტეგრაცია, ხო, ამ თვალსაზრისით. როგორიც არ უნდა იყოს ის ევროპა და მოგწონდეს თუ არ მოგწონდეს ერთი კონკრეტული დებატი ან ერთი კონკრეტული საკითხი, ზოგადად ევროპასთან დაკავშირებული. ესე ხო არ შეიძლება გადაწყვეტილების მიღება, ასეთი განწყობით ხო არ შეიძლება გადაწყვეტილების მიღება იმ მონაპოვარზე, რომელიც დასავლეთთან მიმართებით, როგორიც არ უნდა იყოს ეს დასავლეთი ამ წუთას, და ჩვენ გვექნება დასავლეთის ოჯახის წევრები, როცა გავხდებით დასავლეთის კრიტიკის უფლებაც. და ახლა არავის არ დაუშლია, რომ დასავლეთი ვაკრიტიკოთ, ხო? ანუ ეს ხო არ უთქვი არავის, რომ დასავლეთის წინააღმდეგ კრიტიკა როგორ შეიძლება? არა, ანუ შენ რაც გააკრიტიკეს, ისინი მიიღებენ დაუშვათ კრიტიკას და დაუშვათ მართალი ხარ შენ რაღაც კონკრეტულ მონაკვეთში. მაგრამ შენ რო გითხეს, რომ აი შეასრულეო ევროპელი გახდიო, დაიჯერეო ჯერო ევროპულობაო როგორც ასეთიო, აი მაგ საკითხთან დაკავშირებით რა პოზიცია გაქვს? ანუ იმას რამდენად ადეკვატურად პასუხობ, ხო? ეს არის თავარი პრობლემა ხელისუფლების მიმართ. ჩვენ ვიცით, რომ ევროპარლამენტის რეზოლუცია ზოგადად არის სარეკომენდაციო ხასიათის, მაგრამ რამდენად მოყვება ამას უფრო შემდგომი განვითარება, ამაზე არის ახლა აქ საუბარი. გაითვალისწინებს თუ არა ის ორგანო, რომელმაც უნდა გაითვალისწინოს ან კონკრეტული გადაწყვეტილებები მიიღოს კონკრეტულ მიმართულებით, იგივე სანქციებთან დაკავშირებით, ან იგივე სააკაშვილის საკითხზე, რომელზეც თქვენ ხშირად საუბრობთ, რომ ეს შეიძლება იყოს შემაფერხებელი ბარიერი ჩვენსა და დასავლეთ შორის. რჩებით იგივე აზრზე დღესაც სააკაშვილის ირგვლივ განვითარებული მოვლენებიდან გამომდინარე?
Тихо сакрелия, чем сорт мы, а мы с гамо Михаил Саакашвили что-то запхулши, шеухти, чем еще ходрис, эртетин товары мизани его исро, мы чем машина тухеда удити, масро, эс, аканде мигу куанда, Михаил Саакашвили тут сихеши джебода, а чем евроинтеграции стал саздреси, декемберши проблемы би гуекне бода, мы машина тухеда не будем, Михаил Саакашвили сам масро, мы упикро прот, куен суда муамзаду, трагат дебис, на деба исети, декемберистуис, тахло, битро, цай сакет, актуалури кнеба, ромазе дас картул ма отсева муари виртквас, рагат твас адреси, да, хэнди арше шешалдос танам колапри шедегат, кое ганас им тормети пункти шесруле баши, рац дасалветан интеграции твас адреси, чем чирде буда. Да, ано, чеми азрит, ам эс процесси серьезло таравинар дайнаха. Хэн арт хэли суфлебам ро, ту Михаил Саакашвили цихеши зиста, ткват национал модраоба тависи амдени амом чевлит. Рагат снегат, тачагрулист гомареобаши, амати лидери цихеши зиста, Асе шемдег, исини, ай, хохтабит ро, олаперик, аргатарисо да, шевлидик дито аритхуя. Европейлеби киде геурбия ро, шерик дито. Шерик дитро, ай, спектакли, рац гавт, моцхобилио, морчито. Амдени хнис ганмалобаши, рацац артобт, амом чевлебс. Ай, рити шейдлеба, рогур шейдлеба, европейлеба. Кибат, ай, рогур шейдлеба, эс ткуэни гадмусахэгден могуарда, сэ сакетр. Дрэс киде вэртхэл гадайдо Саакашвили сасамартлу процессидэм, Саакашвилма киде вэртхэл даанонса шимшило бистацвэба. Ай, рогур цармугит гэниет молэнэбис гамитарэба. Мэй арвитси Михаил Саакашвили жамтэлобис нгомарэба. Мартла арвитси амиша сахэ пахлобровт, ану, вициро, их рагат срикзе нам дула тарарис. Тум царо десат, мэ Михаил Саакашвили шефти да масмерец роцав саубровди, мэ рагат ствас азресит, оривэм харес мэ уцодебдиро, маги дазе дайдот пироба, ра пиробац матьтвис икнебуда рагат ствас азресит, цина да дебасавит мэ орем харестан, ритац ам бзолис, конфликтис, нацепс да коцепшовис рацари гачагебули, дасрулеба гамо ихатебуда. Имиторо, ай цармоидгинет ро, ати цэллия эс халхи асец хоуропс. Та извин цихеши здесь, здесь апдзорлис парглевши цихеши. Тели миси амом чевлебис, ану картули отнебис, тели ес сарчену инфраструктура, дгас имазеро, миша зуэбзуит, давам мартхет, да ахла гарвушуэбт, ро, исэм дабрундес, хели суплюбаши, торэм, хоицит раса цизамс. Амазе дгас, хоэс тэли колапери. Рогур шейдзелеба ам темидан гамосуа, нелнела гамосуа, исэро, сашиши арихос, имиторо, эсэти ситуация твитон, овоту сашиши, агэс митану, ово, ай, Картуна отсюда рамо и гоам процесса мише дега. Тави джеро, бидзина Иванишулс, магалитат исро, мис сахаз да гуарс, исет адгила сахсенебе, садат арунда икос нахсенебе, моцондес. Эс хуарарик арги. Дац армо и дегенет, айан процесса мише дега, тхо прогнозире бады и коро, ту асе арапес ар шецкули, яканде михуй доди. Ме верухте бесат, уна гин додес, ану, виспистари ес карги. Да сам, амис боло раари, ану, сам боло джамши асе рога вагдзелот, карги раари, рискетат мюди варт. Армате ма раари. Ану, айт армо и дегенет, ро, мер, Винмествис Ройкос, Арматева, Румесмодес Рарит, вот Асендрус, Картул, Снеммествис Арматева, Шелева Чаутолоро, чем тут сацарит Арматева, Рагазнет, Аймохтева, Анашида, Мецви Михаилев. Ай санкции ревевевис к Зистрому Дихарда, Шених Медеве Бромас Ганап и Ровевс, Шених Боцидам Деги Бромас и Кенебе, Эс Рашиндак Чирдебодес, Ам ситуация ши. Да, сеге болок и твоем да даги сватия го твоен харца хако дам солис кандидати. Там процесан да кавшира бит мимни нароб сеха консултација бит. Твоен хартер тертис кандидати ром мазадат пикроптро пикроптра. Ано мимни нароб сеха мисџел ба биде ертети кандидати ром мазадат сунда мохташе тахме ба. Ер твоен кандидати им савара удо кандидате пшчор сарис ром мазадат консенсус сунда мохташ. Дваса кривелия, убрал ты цит, чуен тави дану ганс хвала блоту, урабь ты там процесс. Ту консенсуси, вера висте, вера мухтеба, чуен агируарт. А если хо чуен и позиция, ам процесс там дак авшире бит. Им торо, менгоне арависту и сарарис гаугебари, ам процесс из монадзи лепшу инцахла саходам цвели сарчевис процесс из монадзи леп, да, арцет партии сару мадгин леписту исром. Ме аравар картули оцнебис фаворити, та ме аравар национал родраобис фаворити. Ану хоэлла адамияни винцам процесс из монадзи лепс, ама сахаруки тхот, таги дастурепт. Маграм, ჩვენი გეგმა თავიდანვე ის იყო, რომ არაის რომ ვიღაცას მოუწონებოდით ამ პროცესში და ვინმესთვის თავი მოგეწონებინა. არამედ ის რომ თუ ვერავიზევ ერთ ხმებით და გესმით რომ კონსენსუსი მნიშვნელოვანია, კანდიდატი რომელიც გარანტირებულად არავის არ მოგწონთ, არსებობს. Да, сейчас я вам сказал, им из Ахснаро, ай, рагаца, чуен шептан, что им ара, им азвин, скола смог цонда, ара, им азвин, арцет, армок цонда. Гонеру саинтересуа, эс вариант ирчеба. Маграм, консультация, вирогурт, эс из хвак, андидат, эс из хвак, андидат, эс
ჩემი პოზიცია თავიდან იყო გასაგები და ისიც ვინც ვიყავი და რა გეგმებითაც მოვდიოდი მარტივად რა შევხედოთ. Კარგი, გასაგებია. Ძალიან დიდი მადლობა, იაგო. იაგო ხუჩია იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.